მოგესალმებით, ფითქორცი გახლავთ ჯანმრთელი გახდომის სისტემა, სადაც მიმდინარეობს ნახევარსაათიანი ვაჯიში, სწრაფად, მხიარულად და უსაფრთხოდ ფიტნეს ექსპერტის თანხლებით. ეს არის პროგრამა, რომელიც მორგებულია სრულიად ქალბატონის ორგანიზმზე, სადაც ხდება ჯანმრთელობის გაუმჯობესება, ჩვენთან ხდება ნებისმიერი ასაკის ქალბატონი 12 წლიდან 75 წლამდე, ნებისმიერ მსურველს შეუძლია მობრძანდეს, გაიაროს ეს პროგრამა, რომელიც მოიცავს 12 თვეს და 6 თვეს, სადაც ხდებიან, რა თქმა უნდა, მინუს 20 კილოგრამს ნახევარ წელიწადში, სადაც მინუს 30 კილოგრამს ერთ წელიწადში. ეს არის სტანდარტული პროგრამა, რომელიც გთავაზობ უსაფრთხო მომსახურებას, სადაც არანაირი დაზიანება არ ხდება ორგანიზმზე, შემუშავებულია სპეციალური სავაჯიშო პროგრამები და ინსტრუქტორის მეშვეობით თქვენ იღებთ ყოველდღიურ თანხლებას, ხდება სპეციალური თვიური, ყოველთვიური, ასე ვთქვათ, გადამოწმება ჯანმრთელობის მდგომარეობის, თუ რა მდგომარეობა ორგანიზმში, რა შეიცვალა კონკრეტულად ერთი თვის მანძილზე, რამდენი პროცენტი ცხვიმი მოიკლო ადამიანმა, რამდენი პროცენტი კუნთი გაიზარდა ორგანიზმში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად გთავაზობთ ყველას, რომ მობრძანდეთ და გახდეთ ჩვენთან. სამწუხაროდ მე გავიგე ძალიან გვიან, თურმე თითქმის 3 წელიწადია რაც არსებობს და მე ერთი თვის წინ მოვედი. მოვედი იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი მაწუხებდა, მიუხედავად იმისა რომ პედაგოგი ვარ მე, ცეკვის და ვითომ ვარჯიშობ და რაღაც, ეს არა, ეს აბსოლუტურად განსხვავებული ვარჯიშებია. არის ძალიან კარგი სისხლის მიმოქცევისთვის, ნაი ყველაფერი ძალიან მაგარია და ყველა მარტო ქართველს არა, მაგრამ ქართველები ცოტა ზარმაცი ხალხი ვარ და ძირითადად ქართველებს უფრო მოუწოდებ, რომ მოვიდნენ აუცილებლად. პატარა საშუალება ვისაც არის, ძვირი ნამდვილად არ არის, ქართველო ქალებო, მობრძანდით აუცილებლად, ივარჯიშეთ და იყავით ფორმაში. ძალიან მაგარია, ძალიან. უნიკალური მასაჟორები, რომელიც არის სამხრეთ კორეიდან, ეხმარება ადამიანს თავის
ორგანიზმის გამოჯანმრთელებისას. ეს ძირითადად მუშაობს ხერხემლის პრობლემებზე, სისხლძარღვების გაუმჯობესებაზე, მდგომარეობას, სისხლის მიმოქცევაზე, ნივთიერებათა ცვლაზე და მთლიანად ეხმარება, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი. ეს არის მთავარი მასაჟორი, რომელიც წვებიან ადამიანები და თუ გამრუდება აქვთ, ეხმარებათ, რომ გამოსწორდეს ეს. შემდგომი მასაჟორი არის, ამას ვეძახეთ, მეორე გულს, იმიტომ რომ ჩვენი ფეხები მეორე გულის როლს ასრულებს, ეხმარება, რომ სისხლძარღვები ტონუსში მოიყვანონ, ეხმარება, რომ მთელ სისტემაში სისხლის მიმოქცევა იყოს კარგ მდგომარეობაში. Thank you.